ლეონიძის ქუჩის მოსახლეობა დახმარებას ითხოვს. Უკვე დიდი ხანია კანალიზაცია შუა ქუჩაში მოდის. Როგორც მობინადრები აცხადებენ, პრობლემა ჩორგოლიანის ქუჩიდან იწყება და რამდენიმე კორპუსსა და კერძო მოსახლეებს აწუხებთ. Აუტანელი სუნი და ანტისანიტარია მაცხოვრებლებს დისკომფორტს უქმნის. Უბანში განლაგებულია კვების ობიექტები და სასუხსათო მაღაზიები. Პრობლემა კი მოსახლეობის არაერთი მცდელობის მიუხედავად კვლავ მოუგვარებელია. Გვაძუხებს კანალიზაციის წყალი. არის გაჭედილი, წმინდაგან კვირაში ორჯერ მოდიოდნენ, ახლა აღარ წმინდაა, უკვე გაბუჭებული აღარ გიწმინდება. Ადი ორი კვირი არის, უკვე მიმართეთ, ვის არ მიმართეთ, მაგრამ ყურადღებას არ გვაქცევენ. Ამის შემდეგ რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ ხალხმა? Მერიის გარდა მერიაშიც დავიხავით. Машин კეთილმოწყობაშიც ვიყავით, მუნიციპალიტეტის თავმჯდომარეა სამჯერ მევიდა ჩემთან. რა გიყო, მეწოდები, მაგრამ არაფერი არ შემიძლია, მიმართეო მერიასო და არ აკეთებენო. მეტი რა უკეთ? ეს ამბავი ახალი არ არის. ეს არის ძველი ძველი ამბავი. მერიაში არის ერთი 10 პროექტი დადებული, რომ აქ რა უნდა გაკეთებულიყო. არჩევნებისთვის მოვლიან, გვიშველეთ თქვენ და აგერავართ, დამთავრდება არჩევნები, ამოვეით ახლან. ზევიდან, აღმართიდან წყალი მოდის ქვევით. Da ik tusad magaije da kanalizatsia. Qela tavistavat modis kvevit. Ak aris gadaketili da tsqali grovdeba ak da bolo gasasvreli akidan ar aris. Gadmodi gzaze zeda igi tsamlavs tel kuchats mardo kerzo mosakhleobas magaziebs chvenimas. Khoda munitsipalitetis zakhis uzluli var chveno. საკითხი ცნობილია გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიისათვის. როგორც სატელეფონო საუბარში განგვიმარტეს, ქსელი მექანიკურად არის დაზიანებული და პრობლემის აღმოფხვრისათვის მუშაობა უკვე დაწყებულია. დაზიანების დაშვება, გასხვის გარეშე, მიწის გასხვის სამშობლოს გარეშე ვერ მოხერხდა, მონიტორია ლოკალური დაზიანების ადგილი. ეს ყავდა მიწისქვეშა კომუნიკაციების პრობლემები ორგანიზაციები გამოძახებული, რომ არ დაზიანები და მათ ქსელები. Გავლილია ყველა მათგანთან, დაგვრჩა ენერგომომარაგების კომპანია, რომელმაც თავისი ლაბორატორიის სახელებით უნდა დაგვიზოს ზუსტად მაღალი დონის კაბელები გადისმა ტერიტორიაზე და კაბელების გაფასების საგვირო რომ გასხდეს მას არ დავაზიანოთ, ქვითაც ოცხეს ლაბორატორია დაკავებული და ხალგიდანვე იქნება ენერგოპროს ლაბორატორია აქტიზე, მოგვიჩნავენ კაბელების სუსტი გაფასების საგვირო, დავუცხეთ ყალვები. ლეონიძის ქუჩის მოსახლეობამ დახმარების თხოვნით ტელერადიო კომპანია რიონს მას შემდეგ მომართა, რაც დამოუკიდებლად შესაბამის სამსახურებისაგან პასუხი ვერ მიიღო.